ჩვენმა სპილოებმა გადაწყვიტეს, რომ ჩაერთონ აი ეს პაკეტ ჩელენჯი და შეუერთდნენ ამ აქციას. მეგონი პირველი სპილოები არიან, რომლებიც ამ აქციას უერთდებიან. და შესაბამისად გამოიწვიეს, მე თქვენ დახმარება გადაგვიგავ, ხელები არა აქვთ, მარტო შეუძლებელია თვითონ გადაისხა. ძალიან ხელებით ამიტომ თხოვეს დახმარება და თავის რომ გამოიწვიეს მალკაშვილი, ბუნკა და მარტორქა მანუელა. Ваша да. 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 Да.